ლელოს შეწყალება, მამუკა ხაზარაძემ და ბადრი ჯაფარიძემ ციხე დატოვეს. ჩვენი თხოვნის საფუძველზე არ დაუტუსაღებივარ და ჩვენი თხოვნის საფუძველზე გაუნთავისუფლებივარ. ძალაშია თუ არა 4 ოქტომბრის არჩევნებში მონაწილეობა. არჩევნებში მონაწილეობის მიღება ჩვენ მივიღეთ მაშინ, როცა უკვე ვიჯექით ციხეში. გადაწყვეტილება მიღებული აქვს. რა წერია პრეზიდენტის შეწყალების აქტში. რათა არავის დარჩეს, იმის თქმის საბაბიც კი რომ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები შეზღუდული კონკურენტუნარიანობის პირობებში ტარდება, მივიღე გადაწყვეტილება ორი მსჯავრდებულის, მამუკა ხაზარაძისა და ბადრი ჯაფარიძის შეწყალების თაობაზე. სპეცოპერაციის დროს აყვანილი 30 პირი. ყველა ქურდულ სამყაროსთან კავშირში. დაწყობდნენ ეგრეთ წოდებულ ქურდულ გარჩევებს. ფიზიკური ანგარიშწორებითა და სიცოცხლის მოსწყობით ემუქრებოდნენ. ცეცხლსასროლი იარაღები, საბრძოლო მასალა, ფული, კრიმინალურ გარჩევებში, საზღვარგარეთიდან მონაწილე კანონიერი ქურდები. დავიდოვიცა, შენი ნაწლავები თუ გზაში არ ვახეტიო. რაფარული ჩანაწერები დევს საქმეში. ვაშინგტონი და ლონდონი, ბრიტანული ონლაინ ცენზურით უკმაყოფილო დონალდ ტრამპი. უცნაური რაღაცები ხდება. ისინი კონტროლს ახორციელებენ და ეს საკმაოდ მოულოდნელია. მე პრემიერ-მინისტრსაც ვესაუბრებ. ამერიკის პრეზიდენტის ბრიტანელი მოკავშირე საკუთარ ქვეყანას ჩრდილოეთ კორეას ადარებს. ჩემთვის დიდად სასიხარულო არ არის, რომ ახლა აქ ამერიკაში ვზივარ და აღწერ იმ ავტორიტარულ მდგომარეობას, რომელშიც ჩავიძირეთ. ევროპაში არსებულ საფრთხეებზე საუბრობენ კონგრესშიც. ეთერშია კურიერი 9 საათზე. ნათია ლაზაშვილთან და დავით კაკულიასთან ერთად. კონუყურებთ კურიერ 9 საათზე, დღეს 5 სექტემბერია, გიყვებით დღის მთავარ თემებს და მოვლენებს საღამომშვიდობისა. ორი თვე და 2 კვირა საპატიმროში მამუკა ხაზარაძემ და ბადრი ჯაფარიძემ რუსთავის ციხე დატოვეს. ორივეს 8 თვით თავისუფლების აღკვეთა ჰქონდა ბიჭილი, თუმცა მე-12 პენტენციურ დაწესებულებაში დღეს პრეზიდენტის შეწყალების აქტი მივიდა. შედეგად ლელოს ლიდერები არჩევნებამდე 1 თვით ადრე პირადად ჩაერთვებიან წინასაარჩევნო კამპანიაში. თავისუფლებაზე გამოსულებს უკვე მწვავე და კრიტიკებს ბოიკოტში მყოფი ოპოზიცია. ძალაშია თუ არა ლელოს მონაწილეობა მუნიციპალურ არჩევნებში. ხაზარაძემ და ჯაფარიძემ უკვე გააკეთეს პირველი კომენტარი და განაცხადეს, რომ ზეწოლის მიუხედავად ციხეში მიღებულ გადაწყვეტილებას არც ერთი არ შეცვლის. ოპოზიციის მხრიდან ოპოზიციაზე ზეწოლა კი ასე გამოიყურება, არ მიიღოთ მონაწილეობა არჩევნების სპეცოპერაციაში. დაბრუნდით ოპოზიციის წიაღში სოციალურ ქსელებში ისმის ოცნებასთან გარეგების ბრალდებებიც. აგორებული კამპანიის მიუხედავად ლელოს და გახარიას პარტიაც მონაწილეობენ 4 ოქტომბრის არჩევნებში, რაც შეეხება ყაველაშვილის мотивაციას. პრეზიდენტი წერს, რომ არავის არ უნდა დარჩეს იმის თქმის საბაბი, რომ საქართველოში არჩევნები კონკურენტულ გარემოში არ ტარდება და სწორედ ამიტომ გამოსცა არჩევნებში მონაწილე სუბიექტების შეწყალების აქტი. ის, ვინც არ იღებს მონაწილეობას ციხეში რჩება, ლელოს ლიდერებს სასჯელის მოხდამდე დარჩენილი ჰქონდათ 6 თვეზე ნაკლები. რას აპირებენ და სად იმყოფებიან ამ წუთებში? ლელა ჯავახიშვილი გვერდდება ამ თემით პირდაპირ ეთერში. რაც დაზუსტებით შეგვიძლია ვთქვათ არის ის, რომ მამუკა ხაზარაძემ და ბადრი ჯაფარიძემ საპატიმროს დატოვების შემდეგ პირველი რაც გააკეთეს იყო ის, რომ მივიდნენ პარტიის ოფისში, შეხვდნენ პოლიტსაბჭოს წევრებს, ასევე მერობის საკუთარ კანდიდატს, იმშელეს პოლიტიკურ გეგმებზე, საარჩევნო საკითხებზე და სავარაუდოდ იმ მოწოდებებზე, რაც მთელი დღის განმავლობაში მწვავე კრიტიკის სახით ისმოდა მათივე კოლეგების მხრიდან. თუმცა ლელო, რომელმაც არჩევნებში მონაწილეობასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება ლიდერების პატიმრობის პირობებში მიიღო, მათი გათავისუფლების შემდეგაც არ შეცვლის. სასჯელახსრულების მე-12 დაწესებულებიდან პირველი მამუკა ხაზარაძე გამოვიდა. მეორე ბადრი ჯაფარიძე. ორივე ერთად მიხეილ ყაველაშვილმა შეიწყალა. გადაწყვეტილება მოულოდნელი იყო. ამაზე მედიასთან თავად ისაუბრეს. ინფორმაცია, რომ საპატიმროს ტოვებდნენ, დაგეგმილი გასეირნების დასრულების შემდეგ შეიტყვეს. პრეზიდენტისთვის მადლობა არ გადაუხდიათ. პირიქით. მადლიერების გზნობა მე არ მაკლია, მაგრამ ეს არის მუხანათური, ძალიან ესე თქვათ, პირდაპირ ვიტყვი, ბინძური უკაცრავად ამ სიტყვაზე, საქციელი, როცა ჩვენი თანამებრძოლები ზუსტად იმავე მუხლით, ზუსტად იმავე ეგრეთ წოდებული ბრწყალებში დანაშაულით იხდიან სასჯელს. გამოგვიშვეს მხოლოდ ერთი რამის გამო, რომ მოხდეს დაპირისპირება, მოხდეს ესე თქვათ, ეგრეთ წოდებული შავი ნიაღურის და პიარის ასე თქვათ გადმოსხმა, რაც არ გამოუვა. ჩვენი თხოვნის საფუძველზე არ დაუტუსაღებივარ და არ ჩვენი თხოვნის საფუძველზე გაუნთავისუფლები ვართ. აქედან გამომდინარე, ეს იყო ქართული ოცნების გადაწყვეტილება, ჩვენი დატუსაღება და ჩვენი განთავისუფლება. მე დღესდილით პირდაპირ გეტყვით, რომ ყოველდღიური 10 საათიანი ასე ვთქვათ გასეირნება აქვია ამას.
11-ზე მორჩა ეს ჩემი 16 კვადრატულ მეტრ სივრცეში სეირნობა და როცა დავბრუნდი სეირნობიდან მითხრეს რომ შეწყალების აქტი ქონდა გამოცებული მიხეილ ყაველაშვილს. მიხეილ ყაველაშვილმა შეწყალების აქტი დილის 10 საათზე გამოსცა. პრეზიდენტმა განმარტა რომ არჩევნები ინდულგენცია არ არის. თუმცა მნიშვნელოვანია არ დარჩეს სივრცე სპეკულაციებისთვის არჩევნების კონკურენტულ გარემოში ჩატარებასთან დაკავშირებით. საზოგადოდ, არჩევნები არ უნდა იქცეს ინდულგენციად არც ერთი პოლიტიკოსისთვის, რომელიც დანაშაულს ჩადის. არც ის გარემოებაა მხედველობიდან გასაშვები, რომ ჩემს შეთავაზებას შეწყალების შესახებ შესაბამისმა პატიმრებმა რამდენიმე კვირის წინ უარით უპასუხეს, რითაც პრეზიდენტის ინსტიტუტისთვის შეურაცხყოფის მიყენება სცადეს. თუმცა ყველაზე მოაღნიშნული გარემოების მიუხედავად, რათა არავის დარჩეს, იმის თქმის საბაბიც კი რომ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები შეზღუდული კონკურენტუნარიანობის პირობებში ტარდება. მივიღე გადაწყვეტილება ორი მსჯავრდებულის, მამუკა ხაზარაძისა და ბადრი ჯაფარიძის შეწყალების თაობაზე. გამოვთქვა მიმეც, რომ მომავალში ისინი კანონის პატივისცემით განაგრძობენ პოლიტიკურ საქმიანობას. მოვუწოდებ ყველა საარჩევნო სუბიექტს ხელი შეუწყოს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების ჯანსაღ და მშვიდ გარემოში ჩატარებას. პრეზიდენტის შეწყალებულებამ მწვავე კრიტიკა მიიღეს კოლეგა პარტიებისგან და პირდაპირ მოწოდება უარი თქვან არჩევნებში მონაწილეობაზე. გამონაკლისი მხოლოდ ლელოს საარჩევნო პარტნიორი გიორგი გახარია და მისი გუნდი აღმოჩნდა. გერმანიიდან გავრცელებულ განცხადებაში გახარიამ აქცენტი განსხვავებული პოზიციის გამო ოპოზიციასთან ბრძოლაზე გააკეთა. ნიკა გვარამიამ კი რომელიც იმავე ციხეში, იმავე მუხლით იხდის სასჯელს დაწერა რომ ხაზარაძე ჯაფარიძეს ოპოზიციურ წიაღში დაბრუნების შანსი მხოლოდ არჩევნების ბოიკოტით აქვთ. უფრო მეტი მისი კოალიციიდან ელენე ხოშტარიამ თქვა. მხოლოდ ლელოს ხელშია დღეს ის განადგურდება, სისტემური ოპოზიცია იქნება თუ გააგრძელებს ბრძოლას. მიიღეთ ერთადერთი სწორი ქვეყნისთვის, არა კოალიციისთვის, არა ჩემთვის. ქვეყნისთვის ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება. გამოდით არასწორი, არარსებული რუსული სპეცოპერაციიდან საკანგებოდ გაკეთდა განცხადებები დილიდან სხვა პარტიებში. ლელოს კრიტიკაში კოლეგებს არც თამარ ჩერგოლეიშვილი ჩამორჩა. ნაციონალურმა მოძრაობამ კი წუხილი კვლავ მიხეილ სააკაშვილის შეწყალებასთან დაკავშირებით გამოთქვა. ოცნების მხრიდან მე ვირწმუნებდი რომ არჩევნები თურმე კონკურენტულ გარემოში უნდა ტარდებოდეს. თუ შარშან ამ დროს საპარლამენტო არჩევნების წინა პერიოდში ისინი შეიწყალებდნენ მიხეილ სააკაშვილს. ჩვენ მოვუწოდებთ ლელოს რომ დაუბრუნდეს ერთობის რაციონალურ გზას, ხელი აიღოს ქართველი ხალხის მოტყუებაზე და რეჟიმის თანამზრახველობაზე ხალხის მოტყუებაში და დაუბრუნოს ღირსეული პასუხი იმით, რომ არჩევნებში არ შევა. მზად ვარ თუ ამას გაკეთებს 4 ოქტომბრამდე თავს არ დავესხა. ლელო პოზიციას არ შეიცვლის, ეს ციხიდან გამოსულმა ხაზარაძემ გარკვევით უთხრა მედიას. გადაწყვეტილებას ჩვენ მივიღებთ ჩვენ დამოუკიდებლად. არჩევნებში მონაწილეობის მიღება ჩვენ მივიღეთ მაშინ, როცა უკვე ვიჯექით ციხეში. ოპოზიციის შიგნით დაპირისპირებას ტაქტიკურ განხეთქილებას უწოდებს სახელმწიფო გუნდი, სადაც მიაჩნიათ, რომ ლელოს ლიდერების შეწყალებით პრეზიდენტმა სახელმწიფოებრივი პოზიცია გამოავლინა. პრემიერ-მინისტრის თქმით, მიხეილ ყაველაშვილის გადაწყვეტილებამ მკაფიოდ აჩვენა განსხვავება ქართული ოცნების ხელისუფლების და თავად ხაზარაძე ჯაფარიძის მიდგომებს შორის. თავის დროზე თქვენ იცით, რომ ხაზარაძე და ჯაფარიძე ადამიანებს ასახლებდნენ ბინებიდან, ახლა ხელისუფლებამ გამოასახლა ეს ადამიანები ციხიდან. ეს არის კონტრასტი დამოკიდებულების შორის. რა თქმა უნდა, პატივისცემთ საქართველოს პრეზიდენტის მიხეილ ყაველაშვილის გადაწყვეტილებას. ეს გადაწყვეტილება დამოკიდებულებას აჩვენებს ზოგადად ხელისუფლების პრეზიდენტის პარტიკაგებით ხელისუფლების ნაწილი აბუნებრივია, მიუხედავად იმისა, რომ ის არ არის მმართველი პოლიტიკური გუნდის წევრი. დამოკიდებულება არის ეს. ეს ჰუმანური აქტია, პრეზიდენტის მიერ მიღებული გადაწყვეტილება, შეიწყალა ორი დამნაშავე. რა ვიცი, ზოგადად ახლა ციხეში არავის გაშვება არ მიხარია, რატო უნდა გიხაროდეს ადამიანს ვიღაცის დაპატიმრება, ხო? მაგრამ გონია, რომ უფრო მეტი პატივისცემა უნდა იყოს სახელმწიფო ინსტიტუციების მიმართ, შეიძლება განსხვავებულ პოლიტიკურ პლატფორმებზე ვიყოთ, განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებები კონდეს, მაგრამ რაღაც ზღვარზე ურთიერთპატივისცემა და სახელმწიფო ინსტიტუციების პატივისცემა ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია. რუსთავის საპატიმროს დატოვების შემდეგ ლელოს ლიდერები პირდაპირ პარტიის ოფისისკენ გაემართნენ. ჩაატარეს პოლიტსაბჭოს ხდომაც, განიხილეს თვითმმართველობის არჩევნებთან დაკავშირებული საკითხები. თუმცა არჩევნებში მონაწილეობაზე კოლეგების მწვავე კრიტიკის მიუხედავად გადაწყვეტილება არ შეუცვლიათ.
ვიცე-გუბერნატორი, რომელიც უპრეცედენტო რაოდენობის ხრთამს ითხოვდა უცხო ქვეყნის მოქალაქისთვის მიწის გაფორმებაში, საუბარია 2 ჰექტარი ფართობის 2 ნაკვეთის სტატუსის შეცვლაზე, რაშიც გიორგი კაპანაძემ $400,000 მოითხოვა. თავდაპირველად უნდა აეღო $100,000 დუშეთის, თიანეთის, მცხეთისა და ყაზბეგის მუნიციპალიტეტებში სახელმწიფო რწმუნებულის მოადგილე $80,000 ხელში აიყვანეს. ამ ეტაპზე გამოვლენილია მხოლოდ საგურამოსთან მდებარე სოფელ გალავნის მიწის ნაკვეთების გასხვისების აპროპირებული მეთოდი. 1 კვადრატულ მეტრზე $20 ვინაიდან საუბარია 20,000 კვადრატულ მეტრზე ვიცე-გუბერნატორს უკანონო ქმედებისთვის უნდა ეღო $1,80,000. საქართველოში უცხოელებს მხოლოდ არასასოფლო-სამეურნეო მიწის ნაკვეთის შეძენა შეუძლიათ, ამიტომ რწმუნებულის მოადგილე სასოფლო-სამეურნეო მიწის სტატუსის მოხსნით უწყობდა ხელს 2 ჰექტარი მიწის გასხვისებას პირზე, რომელიც საქართველოს მოქალაქე არ არის. საქმეში დევს ფარული ჩანაწერები. მცხეთის ყოფილ მერს და რეგიონის გუბერნატორის მოადგილეს ახლა 15 წლამდე პატიმრობა ელის. ფიგურირებენ თუ არა ძვირადღირებული მიწის ნაკვეთების საქმეში სხვა პირები და რაისმის გამოძიების მიერ განხორციელებულ ფარულ ჩანაწერებში სუსი გამოძიების დეტალებს კეთი ზანთრაია მოგვიყვება პირდაპირ ეთერში. კორუფციასთან ბრძოლა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურისთვის პრიორიტეტულ საკითხად რჩება. უწყებაში აცხადებენ, რომ ამ მიმართულებით მუშაობა კიდევ უფრო აქტიურ ხასიათს მიიღებს. სწორედ კორუფციას უკავშირდებოდა პირველი ბრიფინგი, რომელიც უწყებაში დღეს ახალი ხელმძღვანელის მამუკა მდინარაძის პირობებში გაიმართა და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციული სააგენტოს ხელმძღვანელის ბრიფინგის დროს შეიტყო საზოგადოებამ, რომ დიდი ოდენობით ქრთამის აღების ფაქტზე დაკავებული არის ცხელკვალზე მცხეთის ყოფილი მერი და ამავე რეგიონის მოქმედი რწმუნებულის მოადგილე. $80,000. ეს ფარული ჩანაწერები სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა დღის ბოლოს გაავრცელა. სასამართლოს განჩინებით მოპოვებულ მასალაში ჩანს, რომ მცხეთის ყოფილი მერი და ამჟამად დუშეთის, თიანეთის, მცხეთისა და ყაზბეგის მუნიციპალიტეტებში სახელმწიფო რწმუნებულის მოადგილე გიორგი კაპანაძე უცხო პირს დიდი ოდენობით ქრთამს ართმევს. $400,000 სანაცვლოდ კაპანაძე უცხო ქვეყნის მოქალაქეს კონკრეტული მიწის ნაკვეთებისთვის სტატუსის შეცვლას პირდებოდა. მან წინასწარ მოითხოვა თანხის ნაწილი $100,000. მე მოვალ ეს $100,000 ნაწილი რო შენ როგორ მითხრა, ანუ გინდა წინასწარ არ ავშავს, მე პრობლემა არ მაქვს, ხელშეკრულებას გარეშე არ არის პრობლემა, არაფერი, მაგრამ ეს კაცი $1 არ მიეცი წინასწარი, სანამ სტატუსი შენ შეცვალა. მე ვარ ფეზები შეიძლება. ვინ არის ეს დებილი რო იხდის ეს ფული? მე ვარ ატვეჩარი ყო. მე გიდგები თქვენ აპასუხებს. ანუ ეხლა 60 მოგცემ $100,000, 60,000 ეს 70,000 და ნახე ეს კიდე სულ ახალი და ეს $80,000. ხო. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ინფორმაციით გიორგი კაპანაძე გარანტიას აძლევდა უცხო ქვეყნის მოქალაქეს, რომ ქრთამის მიცემის შემთხვევაში მისთვის სასურველი მიწის ნაკვეთების საკუთრებაში მიღება შეძლებდა. ამას კი პირადად საჯარო მოხელე უზრუნველყოფდა. ჩატარებული გამოძიებით ამ ეტაპზე გამოვლენილია, რომ სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების ჯამში 2 ჰექტარი ფართობის 2 მიწის ნაკვეთის მიზნობრივი დანიშნულების შეცვლის, კერძოდ სასოფლო-სამეურნეო სტატუსიდან არასასოფლო-სამეურნეო სტატუსზე გადაყვანის სანაცვლოდ გკმ უცხო ქვეყნის ერთ-ერთ მოქალაქეს ქრთამის სახით მოსთხოვა საერთო ჯამში $800,000, საიდანაც მისთვის წინასწარ უნდა გადაეცა $100,000 ASH. გკ-ს განმარტებით თავად იქნებოდა გარანტი, რომ ორივე მიწის ნაკვეთს შეეცვლებოდა მიზნობრივი დანიშნულება. მიწის ნაკვეთები, რომლის სტატუსის შეცვლისთვისაც საჯარო მოხელემ უცხო ქვეყნის მოქალაქისგან ქრთამი აიღო, მცხეთის რაიონის სოფელ გალავანში მდებარეობს. ფარულ მასალაში ისმის, რომ მცხეთის ყოფილი მერი და მოქმედი საჯარო მოხელე უცხო ქვეყნის მოქალაქეს წინასწარ უთანხმდება პირობებზე. გიორგი კაპანაძე სოფელ გალავანში არსებული მიწის 1 კვადრატულ მეტრზე $20 ითხოვს. 2 ჰექტარზე განთავსებული ნაკვეთებისთვის სტატუსის შეცვლის შემდეგ კი $400,000 მიღებას ელოდება.
მაშინ ალბათ პრეზიდენტო 20 დოლარი ეს ამას მიხდი ბოდიში $20 არის რისი ონო ოფიციალურად $20 ოფიციალური იქნება იქ რაღაც რამდენი არის ოფიციალური ოფიციალური იქნება არა ოფიციალური დასაფრენია პრეზიდენტო კაი მე ინდოგი ხარ არა ის ანუ მიხდი მაშინ როგორ მიხდი ანუ $20 მეტი რას არის ნაწილი მიდის მთავრობა ოფიციალური და მე დანარჩენი რა არის მარა გარანტი სუსის ანტიკორუფციულ სააგენტოში აცხადებენ, რომ კორუფციასთან ბრძოლა უწყების პრიორიტეტია. მსგავსი დანაშაულის გამოსავლენად კი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური აქტიურად მუშაობს. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური განსაკუთრებულ ყურადღებას მიაქცევს მსგავსი ფაქტების გამოაშკარავებას. ჩვენი ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი იქნება კორუფციული ფაქტების გამოვლენა და ჩვენი სახელმწიფოს წარმატება კორუფციასთან ბრძოლის თვალსაზრისით. განსაკუთრებით დიდი ოდენობით ქრთამის აღებისთვის გიორგი კაპანაძეს 11-დან 15 წლამდე პატიმრობა ემუქრება. რა პოზიცია აქვს წარდგენილ ბრალთან დაკავშირებით მცხეთის ყოფილ მერს და რეგიონის რწმუნებულის მოადგილეს ამ ეტაპზე უცნობია. ბრალს საჯარო მოხელეს კანონი დადგენილ ვადებში წარუდგენენ. ფარული ჩანაწერები გამოაქვეყნა დღეს შინაგან საქმეთა სამინისტრომაც. ამჯერად საუბარია კრიმინალურ გარჩევებზე, რომელშიც ათეულობით პირი იყო ჩართული. თბილისი, იმერეთი, სამცხე, ჯავახეთი და კახეთი. სპეცოპერაციის შედეგად აყვანილია 30 კრიმინალი. კიდევ ორს ბრალდება დაუსწრებლად წარედგინათ. ერთ-ერთია კანონიერი ქურდი თენგის ხოფერია მეტსახელად ჭინკა, რომელიც კრიმინალურ გარჩევებში საზღვარგარეთიდან მონაწილეობდა. ეს მისთვის პირველი არ არის. ჭინკა ჯერ კიდევ 4 წლის წინ იყო ჩართული თბილისის აეროპორტში ტაქსის ბრძოლებისგან ეგრეთ წოდებული ოფშიაკის შეგროვების ორგანიზებაში. ჭინკას გარდა მოქალაქეების ფინანსური დავების მოგვარებაში ფიგურირებენ პლაჭო, ჩორნა და შკივია. ფარულ ჩანაწერებში ისმის თანხად 3000 ლარი, თუმცა კურიერის ინფორმაციით საერთო ჯამში საუბარი იყო რამდენიმე ასეული 1000 ლარის გამოძალვაზე. კრიმინალურ გარჩევებს თანსდევდა ფიზიკური ანგარიშტორებისა და სიცოცხლის მოსპობის მუქარა პოლიციას ჩხრეკის შედეგად ამოღებული აქვს ცეცხლსასროლი იარაღების საბრძოლო მასალა და ფული. ასევე ტელეფონები, რომელთა საშუალებითაც კავშირზე გამოდიოდა მძიმე წონიანი ძალა კანონიერი ქურდები. სპეციალური აღჭურვილობით და უსაფრთხოების განსაკუთრებული ზომების დაცვით პოლიცია 30-მდე მისამართზე მობილიზდა ქურდული სამყაროს წინააღმდეგ სპეცოპერაცია თბილისში, იმერეთში, სამცხე, ჯავახეთში და კახეთში დღეს გამთენიისას ერთდროულად ჩატარდა. ქურდული სამყაროს წევრისთვის მიმართვის ფაქტზე პოლიციამ ხელბორკილებით 19 პირს დაადო. ქურდული სამყაროს საქმიანობის მხარდაჭერისთვის 7-4-ს კი გამოძიება ქურდულ სამყაროსთან კავშირს ედავება. დაკავებულებს შორის არიან ეგრეთ წოდებული კრიმინალური ავტორიტეტები, რომლებიც გამოძიების ინფორმაციით დაპირისპირებულ მხარეებს ფინანსური დავის მოგვარებას პირდებოდნენ. დაკავებული ხართ ქურდული სამყაროს მიმართვის ფაქტზე. დაკავებული ხართ ქურდული სამყაროს წევრობის ფაქტზე. ეგრეთ წოდებული კრიმინალური ავტორიტეტები დავების მოგვარებაში უცვლელი მეთოდით ერთვებოდნენ. აწყობდნენ ეგრეთ წოდებულ ქურდულ გარჩევებს, იღებდნენ გადაწყვეტილებას და ფინანსურ დავაში ჩართულ ერთ-ერთ პირს მეორის სასარგებლოდ თანხის გადახდას აიძულებდნენ. კრიმინალური გარჩევების დამადასტურებელი მტკიცებულებები დღეს შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაავრცელა. მიადე კიდე გადასახდები რაც აკავს გადაიხადეთ. იმის ოჯახის ყველა წევრი დათაბათ. ნამუსო გათახსირებულები ბიჭო იცის ოქოჩის ხალხი ვართ. მაგას დედა ბიჭო. პლაჭო, ჩორნა და შკივია ეს ეგრეთ წოდებული კრიმინალური ავტორიტეტები მოდავე მხარეებს საკუთარი გავლენებით და ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდებით აშინებდნენ. აქ საქმეში გელა არის და ჩვენა ვართ ჩართულები. ქუჩის ბიჭია მეუთხარი ზმოდა. შენახლა მორწმუნეობა ქუჩასთან მოგიშლება. დასალეცები გაქვს დავები მეუთხარი. იცოქ შენ მოგიწევს თენგოსთან ლაპარაკი რა. რა ყლობა რა უნდა ვიდეო. რა მოიგითხა? ხო მე ხო გადაწყვიტა კაცო ლეკომ ქურდემა ხო გადაწყვიტეს. კემემ დაალეკომ ხო ილაპარაკეს. ეგრეთ წოდებულ კრიმინალურ ავტორიტეტებთან ერთად ფინანსური დავების მოგვარებაში საზღვარგარეთ მყოფი ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდებიც მონაწილეობდნენ. ირკვევა, რომ მიღებული ფინანსური სარგებლის ნაწილი ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდის თენგის ხოფერიასთვის მეტსახელად ჭინკასთვისაც უნდა მიეცათ. მიმდინარე სისხლის სამართლის საქმეზე ჭინკას ბრალი დაუსწრებლად წარედგინა. ბრალდებულია კიდევ ერთი პირი, რომელიც საქართველოში არ იმყოფება.
თავის წესია, ყველაფერს თავის წესი, თავისი ადგილი, თავისი რამკა, თავის პრინციპი. ეს რელიგიის შეგელაპარაკები ხოლმე. შენ ვაშკაცობა, სადღაც ფაქილებში, სადღაც ომში და რაღაცებში გამოიყენე ვიდეო. სადაც ქურდულია, ის შენი ვაშკაცური გაწიე, გვერდზე და მოიხმარება. ფიზიკური ანგარიშწორებით ემუქრებოდნენ ყველას, ვინც ქურდულ წესებს არ დაემორჩილებოდა და თანხას სრულად არ მიიტანდა. სატელეფონო საუბრებში ისმის სიცოცხლის მოსპობის მუქარაც. მასე თუ არ გაჟღავლო სიცოცხლე მაჩუქეო, შენ მე განახებ მაგას. ისიც არ დაგავიწყდეს თავირობა დაკნეული. და სამი ხაზეულზე მეთქვეჭებდე და თავის აღეს ვიდე, ბიჭო. თავარი კი არა, ფული მიიტანი, ადრესატაკვა, რო გეუნებით. თავი დავიქნა. შენი ნაწლავები თუ გზაში არ ვახეტიო. შენ განახებ. სიტყვი მომიახლოვდა უკვე. ხერხემალს გამოუღებ, ეგ შენ არა, მე მეხება ძმაო. განარჩენს გაგაგებიე ყველა. მე რა ქურდული ოჯახიდან ვარ, შენ შემოგებდეს რა. ჩემს სოციალისტიკებს იმედა მაგადება ყველაფერი კაცობრა, თორე აუცილებლად. ფინანსური დავების მომგვარებლებმა თანხის აღება ვერ მოასწრეს. სამართალდამცველებმა დანაშაულებრივი სქემა მალე გაშიფრეს. 32 ბრალდებული საქმეში ფარული სატელეფონო ჩანაწერების გარდა სხვა მტკიცებულებებით დევს. ცეცხლსასროლი იარაღები, საბრძოლო მასალა, ფული და ასევე ის მობილური ტელეფონები, რომლითაც ბრალდებულები ერთმანეთს ესაუბრებოდნენ და ეგრეთ წოდებულ ქურდულ გარჩევებს აორგანიზებდნენ, პოლიციამ ჩხრეკისას ამოიღო. ბრალდებული პირები პირადი სარგებლის მიღების მიზნით მოქალაქეებს შორის არსებული ფინანსური დავების მოგვარებაში ერთვებოდნენ. მოდავე მხარეებთან ერთად აწყობდნენ ეგრეთ წოდებულ ქურდულ გარჩევებს. ერთ-ერთი მხარის სასარგებლოდ, ეგრეთ წოდებული ქურდული ტრადიციების შესაბამისად იღებდნენ გადაწყვეტილებებს და მეორე მხარეს თანხის გადახდას აკისრებდნენ. კონკრეტული ვადების დარღვევის შემთხვევაში კი ფიზიკური ანგარიშწორებითა და სიცოცხლის მოსპობით ემუქრებოდნენ. გამოძიებით ასევე დადგინდა, რომ ბრალდებულებისა და მოდავე მხარეების მონაწილეობით ეგრეთ წოდებულ ქურდულ გარჩევებში საზღვარგარეთ მყოფი ეგრეთ წოდებული კანონიერი ქულდი, თენგის ხოფერია მეტსახელად ჭინკა მონაწილეობდა. დაკავებულების ნაწილი დუმილის უფლებას იყენებს, ნაწილი კი ამბობს, რომ დანაშაული არ ჩაუდენია. თავს დანაშაულით არ ცნობენ და ნამდვილად ის ბრალდება, რაც აქვს რაღაც წარდგენილი, ეს არის მხარდაჭერა ქურდული ტრადიციების, ეს არის სრულიად აბსურდული ბრალდება და სრულიად შეუსაბამო, რომელიც დარწმუნებული ვარ, არც მტკიცებულებით არ დადასტურდება. საქმის მასალები არ გადმოუციათ ჯერ. ბრალთან მიმართებაში პოზიცია ბრალდებულისა არ გამაჩნია. ქურდულ სამყაროსთან კავშირში მყოფი სხვა პირების დასადგენად საგამოძიებო მოქმედებები ინტენსიურად გრძელდება. დღეს შინაგან საქმეთა სამინისტროში თქვეს, რომ ორგანიზებულ დანაშაულთა წინააღმდეგ ბრძოლა უწყების ერთ-ერთი პრიორიტეტია. შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთ-ერთ უმთავრეს პრიორიტეტს ორგანიზებულ დანაშაულთან, მათ შორის ეგრეთ წოდებულ ქურდულ სამყაროსთან დაკავშირებული დანაშაულების წინააღმდეგ უკომპრომისო ბრძოლა წარმოადგენს. ბრალდებულებს დანაშაულის დამტკიცების შემთხვევაში 15 წლამდე პატიმრობა ემუქრებათ. დღეს სასამართლომ 30,000 ლარიანი გერაო საფუძველზე გაათავისუფლა ფსიქოდიაგნოსტიკური ცენტრის დირექტორი, რომელიც თანხის სანაცვლოდ ფსიქოტროპული ნივთიერების შესაძენად ყალბ რეცეპტებს გასცემდა. მას კომერციულ მოსყიდვასა და ფსიქოტროპული ნივთიერების შესაძენად ყალბი რეცეპტის დამზადება გასაღებას ედავებიან. ოპერატიული ღონისძიებები კახეთის რეგიონში საგამოძიებო სამსახურმა პროკურატურასთან ერთად ჩაატარა. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებული მუშაობდა კახეთის რეგიონში მოქმედი კერძო ფსიქოდიაგნოსტიკის და ფსიქოკორექციის ცენტრის დირექტორის პოზიციაზე. დაკავებული მატერიალური სარგებლის უკანონოდ მიღების მიზნით ფულადი თანხის სანაცვლოდ შესაბამისი სამედიცინო შემოწმების გარეშე სისტემატურად გასცემდა ფსიქოტროპული ნივთიერების შესაძენად განკუთვნილ ყალბ რეცეპტებს. ბრალდებული დაკავებული იქნა ყალბი რეცეპტის გასაღების ფაქტზე. გამოძიება მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 221 მუხლის მესამე და 262 მუხლის მეორე ნაწილებით, რაც ასჯელის სახე და ზომა ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 3-დან 6 წლამდე ვადით. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური აგრძელებს აქტიურ მუშაობას ფსიქოტროპული ნივთიერების შესაძენად ყალბი რეცეპტის დამზადება გასაღების ფაქტების გამოვლენა აღკვეთის მიზნით. პროკურატურამ სასამართლოს მიმართა შუამდგომლობით ბრალდებულის მიმართ აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის გამოყენების თაობაზე სასამართლოს მიერ შუამდგომლობა არ დაკმაყოფილდება და რაც პროკურატურის მიერ გასაჩივრდება კანონით დადგენილი წესით და ვადებში. აღკვეთის ღონისძიების პატიმრობის მოთხოვნისთვის საქმეში არსებობს როგორც მტკიცებულებითი, ისე ფორმალური საფუძვლები, მტკიცებულებების ერთობლიობა, მათ შორის ფარული საგამოძიებო მოქმედებების შედეგად მოპოვებული ინფორმაცია, მოწმეთა ჩვენებები, ამოღებული
ნივთიერი მტკიცებულებები, მათ შორის საკმარისია დასაბუთებული ვარაუდისთვის, რომ ბრალდებულმა ეს დანაშაული ჩაიდინა. გერმანულ პოლიტიკაში დიდი სკანდალია თვითმმართველობის არჩევნებამდე 2 კვირით ადრე ერთმანეთის მიყოლებით გარდაცვლილი იპოვეს 16 პოლიტიკოსი. მათგან 7 პარტია ალტერნატივა გერმანიისთვის წევრია. ეს სწორედ ის ოპოზიციური პარტია, რომელიც ცოტა ხნის წინ მეორე ადგილზე გავიდა და 151 მანდატი მოიპოვა ბუნდესტაგში. ამჟამად კი ლიდერია გამოკითხვებით გერმანიის მთელ პოლიტიკურ სპექტრში. ფაქტს უკვე მოყვა არაერთი ჭორი და საფუძვლიანი ეჭვი. გერმანიის პოლიცია აცხადებს, რომ 16-დან მხოლოდ ერთმა ჩაიდინა სუიციდი. თუმცა ეს პასუხები არ აკმაყოფილებს მედიას, მათ შორის შეერთებულ შტატებში. პოლიტიკოსთა მასობრივ გარდაცვალებაზე კითხვები აქვთ გამომძიებელ ჟურნალისტებს და ვარაუდობენ, რომ 16 პოლიტიკოსის ერთდროული სიკვდილის შემთხვევითობა არ არის. ვოლფგანგ სეიცი, რალფ ლანგე, რენე ჰერფორდი, პატრიკ დიეცე და კიდევ 12 პოლიტიკოსი. გერმანულ საარჩევნო ბიულეტენზე დატანილი სახელები და გვარები მსოფლიო მედიის ყურადღების ცენტრში. მას შემდეგ მოექცა, რაც გაირკვა, რომ თითოეული მათგანი ადგილობრივ არჩევნებამდე ცოტა ხნით ადრე გაურკვეველ ვითარებაში გარდაიცვალა. დაღუპულთაგან 7 პირი რაინ-ვესტფალიაში ადგილობრივ არჩევნებზე პარტია ალტერნატივა გერმანიისთვის წარმოადგენდა. ევროგაერთიანების წევრი სახელმწიფოს ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ოპოზიციური პოლიტიკური პარტიის წევრების გარდაცვალებამ ეჭვი გააჩინა, რომ მომხდარი შემთხვევითი არ ყოფილა და გერმანიის წამყვანი ჩრდილოვანი ძალები პოლიტიკურ ჯგუფთან ბრძოლის სასტიკ ფორმას მიმართავენ. ალტერნატივა გერმანიისთვის ახლა დეტალური გამოძიების მოლოდინშია და საკითხის ინდივიდუალურად მოკვლევასაც არ გამორიცხავს. თანამოგზნობთ დაღუპულთა ოჯახებს და ძალიან დიდ წუხილს გამოვთქვამთ მომხდართან დაკავშირებით. ჩვენ ალტერნატივა გერმანიისთვის ყოველთვის ვამბობთ, ნდობა კარგია, თუმცა კონტროლი უკეთესი, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ დეტალურად უნდა გამოვკითხოთ გარდაცვლილ პირთა ახლობლები და ნათესავები. მივიღოთ კონკრეტული ინფორმაცია გარდაცვალებამდე მათი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ და შემდეგ გადავიდეთ მოქმედებაზე. მომხდარზე ვრცელი განცხადება ჯერ არ გაუკეთებია პოლიტიკური პარტიის გენერალურ მდივანს. ალის ვაიდელი მხოლოდ სოციალურ ქსელში ერთ-ერთი ანალიტიკოსის მიერ გამოქვეყნებულ პოსტს გამოეხმაურა და მის მოსაზრებას დაეთანხმა. მუნიციპალური არჩევნების წინ ბუნებრივად გარდაიცვალა პარტია ალტერნატივა გერმანიისთვის რამდენიმე კანდიდატი, რაც სტატისტიკურად თითქმის შეუძლებელია. ჩვენი რამდენიმე კანდიდატი გარდაიცვალა. გერმანიაში პოლიტიკოსების მოულოდნელი გარდაცვალების საკითხი ქვეყნის ფარგლებს გარეთაც განიხილება. ამერიკის შეერთებულ შტატებში ანალიტიკოსები და ცნობილი გამომძიებელი ჟურნალისტები პარალელს მსოფლიოში უკვე მომხდარ მსგავს შემთხვევებთან, მათ შორის სლოვაკეთის პრემიერ-მინისტრის მკვლელობის მცდელობასთან ავლებენ. ვაშინგტონში ამბობენ, რომ პოლიტიკოსების წინააღმდეგ დაწყებული ეგრეთ წოდებული სიკვდილის კამპანიის მიღმა ჩრდილოვანი ძალები დგანან, რომლებიც მსოფლიოში სუვერენული და კონსერვატიული იდეოლოგიის გავრცელებას ეწინააღმდეგებიან. პარტია ალტერნატივა გერმანიისთვის რამდენიმე კანდიდატი მოულოდნელად გარდაიცვალა. მნიშვნელოვანი სახელმწიფო არჩევნების წინ ისინი იგებდნენ ამ მნიშვნელოვან სახელმწიფო რეგიონულ არჩევნებს. ძალები, რომლებიც ამ ყველაფრის უკან დგანან, დაიწყებენ ხალხის მოკლას. მათ უკვე დაჭრეს სლოვაკეთის პრემიერ-მინისტრი, დააპატიმრეს მარინ ლეპენი, გააუქმეს არჩევნები რუმინეთში და დააკავეს არჩევნების პირველ ტურში გამარჯვებული პირი. ახლა კი უეცრად ეს ხალხი ერთსა და იმავე სახელმწიფოში კვდება. 16 კანდიდატის გარდაცვალებაში საეჭვო გარემოება საგამოძიებო უწყებამ ჯერ ვერ დაადგინა. გერმანიის პოლიცია ახლა მხოლოდ იმას ამბობს, რომ 16-ვე პირი ბუნებრივი მიზეზით გარდაიცვალა. კონსერვატიული საზოგადოება ამ მოსაზრებას არ ეთანხმება და მომხდარს პარტია ალტერნატივა გერმანიის წინააღმდეგ ბრძოლის ერთ-ერთ ფორმად მიიჩნევს. სულ უფრო მეტი კითხვები ჩნდება ბრიტანული პოლიტიკის მიმართაც, განსაკუთრებით უკმაყოფილოა დონალდ ტრამპი, კანონი, რომელიც გაერთიანებულმა სამეფომ მიიღო სოციალურ ქსელებში დაწერილ კომენტარებს და გამოხატვის თავისუფლებას ეხება, რასაც უკვე უწოდეს სიტყვის თავისუფლებაზე თავდასხმა და განსხვავებული აზრის დევნის ტენდენცია მთელ ევროპაში. ის, რაც ბრიტანეთის მმართველი ლეიბორისტული პარტიისთვის ონლაინ სივრცის უსაფრთხოების აქტია, ონლაინ ცენზურაა როგორც შეერთებული შტატების პრეზიდენტისთვის, ისე მისი ბრიტანელი მოკავშირისთვის. ნაიჯელ ფარაჯი, რომელიც ახლა გაერთიანებულ სამეფოში ყველაზე პოპულარული პოლიტიკოსია და რომელიც ამ დღეებში დონალდ ტრამპს სტუმრობდა თეთრ სახლში, საკუთარ ქვეყანას ჩრდილოეთ კორეას ადარებს. ავტორიტარიზმში ადანაშაულებს ბრიტანეთს ამერიკის კონგრესიც.
Mr. President, you'll be heading to the UK. ჩანს რომ ბრიტანეთის მთავრობა აქტიურად ცდილობს სოციალური მედიის კონტროლს. ტვიტების და პოსტების გამო ადამიანებს აკავებენ. მაინტერესებს, რამდენად შემაშფოთებელია ეს თქვენთვის? ტრამპი ბრიტანეთის წინააღმდეგ მიზეზი სტარმერის მთავრობის მიერ სიტყვის თავისუფლების შემზღუდავი ახალი კანონია. ჟურნალისტის შეკითხვის საპასუხოდ თეთრი სახლის ლიდერი ამბობს, რომ საკითხზე გაერთიანებული სამეფოს პრემიერს უკვე ესაუბრა და ზომების მიღებისკენაც მოუწოდა. I will just say that იქ უცნაური რაღაცები ხდება. ისინი კონტროლს ახორციელებენ და ის საკმაოდ მოულოდნელია. მე პრემიერ-მინისტრსაც ვესაუბრებ. ვნახოთ თუ რა მოხდება. რაც იქ ხდება განსხვავებული სიტუაცია. კონკრეტულად ძალიან გამაგვერვა იმის დანახვამ, რაც იქ ხდება. ეს სამწუხაროა და კარგი არ არის. ბრიტანეთში ამოქმედებული კანონი, რომელიც ვაშინგტონის კრიტიკის სამიზნე გახდა სოციალურ ქსელებში გავრცელებულ სტატუსებზე, სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობას, პატიმრობას და ჯარიმას ითვალისწინებს. საუბარია პოსტებზე, რომლებმაც შესაძლოა ძალადობა წაახალისოს. სოციალურ ქსელებთან დაკავშირებული კანონი კრიტიკის საგანი მას შემდეგ გახდა, რაც X-ის პლატფორმაზე გამოქვეყნებული პოსტების გამო, რომელიც ტრანსგენდერი ქალების წინააღმდეგ იყო მიმართული ლონდონში ჰითროუს აეროპორტში ძალადობის წაქეზების ბრალდებით ირლანდიელი კომიკოსი გრეემ ლინჰანი დააკავეს. ლონდონში მიღებულ კანონებზე სასაუბროდ ვაშინგტონში ჩავიდა ბრიტანელი ოპოზიციონერი ლიდერი ნაიჯელ ფარაჯი. ტრამპთან აუდიენციის შემდეგ რეფორმების პარტიის ხელმძღვანელი ამერიკის კონგრესში მოხსენებით გამოვიდა. მოსმენა ევროპაში სიტყვის თავისუფლებასთან დაკავშირებულ საფრთხეებს მიეძღვნა. ფარაჯმა ამერიკელ კონგრესმენებს უთხრა, რომ მის ქვეყანაში მოქალაქეებს ონლაინ პლატფორმებზე საკუთარი აზრის გამოთქმის გამო აკავებენ. კონკრეტულ მაგალითად კი ირლანდიელი კომიკოსის საქმე დაასახელა. მე ვარ იმ ქვეყნიდან, რომელმაც თავისუფლების დიდი ქარტია მოგცა და რომელსაც პარლამენტის მშობელი ეწოდება და ამიტომ ჩემთვის დიდად სასიხარულო არ არის, რომ ახლა აქ ამერიკაში ვზივარ და აღვწერ იმ ავტორიტარულ მდგომარეობას, რომელშიც ჩავიძირეთ. გუშინ გავიგეთ გრაჰამ ლინეჰანის ირლანდიერი კომედიური ჟანრის მწერლის შემთხვევის შესახებ. მან რამდენიმე თვის წინ არიზონაში გამოაქვეყნა პოსტები და როდესაც ლონდონის ჰითროუს აეროპორტში ჩავიდა, სადაც 5 შეიარაღებული პოლიციელი დახვდა, ის დააკავეს და დაკითხვაზე წაიყვანეს. ეს კანონი დააზიანებს ვაჭრობას ჩვენ ქვეყნებს შორის და მთელ დასავლეთში. კონგრესის იურიდიულ კომიტეტში ამერიკელმა კანონმდებლებმა და მოწვეულმა მომხსენებლებმა განიხილეს თუ რა საფრთხეებს ატარებს ამერიკის შეერთებული შტატებისთვის ევროპაში მიღებული ზომები, კერძოდ გაერთიანებული სამეფოს ონლაინ უსაფრთხოების აქტი და ევროკავშირის ციფრული სერვისების კანონი. გუშინ, როგორც ალბათ ნახეთ, დიდი ბრიტანეთის პოლიციამ დააკავა კომიკოსი და ჩემი თანამემამულე ირლანდიელი გენდერულ იდეოლოგიაზე დაწერილი ტვიტების გამო. გერმანელ პენსიონერებს სახლებში ჩხრეკენ და ასამართლებენ პოლიტიკოსების შეურაცხყოფისთვის. მართალია გერმანიაში მწვანეთა პარტიის ერთ წევრს 700-ზე მეტი სისხლის სამართლის საჩივარი აქვს შეტანილი შეურაცხყოფისათვის. ეს ნიშანია იმისა, რომ ევროპული პოლიტიკური ელიტა ვეღარ აკონტროლებს ნარატივს და ციფრული სერვისების აქტი სასოწარკვეთილი მცდელობაა ჩაახშონ მზარდი საზოგადოებრივი უკმაყოფილება. ევროპაში ოფიციალური პირები აღშობენ და აკავებენ ადამიანებს მხოლოდ იმისთვის, რომ მათ გამოხატეს პოლიტიკური მოსაზრება, რომელიც ხელისუფლებამ თვითნებურად დაუშვებლად მიიჩნია. კრიტიკის მიუხედავად ბრიტანეთის მთავრობა მიღებული კანონის გაუქმებას არ გეგმავს. დაუნინგ სტრიტის რეზიდენციაში განმარტავენ, რომ ზომების მიზანი ყოველდღიურად მოქალაქეების დევნა არ არის და ის იმ საფრთხების აღმოფხვრას ემსახურება, რომელიც ძალადობის პირდაპირ წაქეზებასთან, ტერორიზმთან და ბავშვთა ექსპლუატაციასთანაა დაკავშირებული. საქალაქო სასამართლოში არასამთავრობო ორგანიზაციების ხელმძღვანელების გამოკითხვა გრძელდება. დღეს მაგისტრი მოსამართლისთან დასწრებით გამოძიების შეკითხვებს პასუხობდა სოციალური სამართლიანობის ცენტრის დირექტორი თამთა მიქელაძე. შეგახსენებთ, რომ პროკურატურაში გამოძიება საბოტაჟისა და კონსტიტუციური წყობილების წინააღმდეგ მიმართული საქმიანობისთვის ფინანსების მობილიზების ფაქტზე მიმდინარეობს და დაყადაღებულია 7 არასამთავრობო ორგანიზაციის საბანკო ანგარიშები. ციტაკის სპრეი არის ლეგიტიმური კანონიერი სამართლებრივი საშუალება ქალებისთვის, რომ მომატებული საფრთხების პირობებში მათ შეეძლოთ საკუთარი თავის დაცვა. თანამშრომლობისთვის გვჭირდებოდა უსაფრთხოების საშუალებები და ის ერთეული რაოდენობის 10, 15, 20, 25 ხო, რესპირატორები, სათვალეები, თავის კეპები. რა თქმა უნდა, ჩვენი ორგანიზაციების გადასარჩენად ვიბრძოლებთ სამართლებრივი გზებით, მათ შორის ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში.
გამოძიებას ძირითადად ჰქონდა შეკითხვები ისეთი ხასიათის მოწოდებაზე, როგორც იყო წინააღმდეგობის ადგილების გახსნა, როგორც იყო საჯარო სამსახურის გაფიცვა და როგორც იყო სასტიკი ბრძოლა. ჩვენ ბუნებრივია დავინტერესდით, რას გულისხმობდა ის, თუმცა პასუხები ამ შემთხვევაში არ იყო დამაჯერებელი ჩვენთვის, ვინაიდან მან განმარტა, რომ ეს იყო მშვიდობიანი განცხადებები, თუმცა როდესაც საუბარია სასტიკ ბრძოლაზე, თავისთავად ეს როგორ შეიძლება იყოს მშვიდობიანი, ჩვენთვის გაუგებარი დარჩა. ნაყიდი იყო რესპირატორები, ნაყიდი იყო სახისდამცავი სათვალები, წიწაკის სპრეი, სასტვენი და ასე შემდეგ. თუმცა ამასთან დაკავშირებით ნაწილი კითხვები ასევე ჩვენთვის გაუგებარი დარჩა, კერძოდ წიწაკის სპრეისთან დაკავშირებით. მან აღნიშნა, რომ წიწაკის სპრეი იყიდა 2020-დან 23 წლამდე არსებულ რაღაც კონკრეტულ საფრთხესთან დაკავშირებით, თუმცა რატომ მაინც ერთი წლის შემდგომ და აქციის მიმდინარეობის დროს შეიძინა ეს წიწაკის სპრეი, აქ არადამაჯერებელი იყო მისი პასუხი, ხოლო რაც შეეხება დანარჩენ ნივთებს, აქ არც უარყო, რომ ის მონაწილეობდა აქციებში, მის თანამშრომლები მონაწილეობდნენ აქციებში და იყენებდნენ ამ ნივთებს. წითელი ხაზი წაშლილია ბოდიშის ნაცვლად კიდევ ერთი შეურაცხყოფა ამჯერად სოციალურ ქსელში ოპოზიციონერი აქტივისტი ელენე ბერიკაშვილი, რომელსაც მელიქიშვილის გამზირზე საპროტესტო აქციის დროს ბექაუდიშარიას ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა Facebook-ის საკუთარ გვერდზე წერს, რომ პოლიტიკოსის მიმართ მორალი არ გააჩნია. არაეთიკური რეპლიკების ავტორის გამონათქვამები მიუღებელია იმ ოპოზიციონერებისთვისაც კი, რომელთა აქციებზეც ბერიკაშვილი ხშირად დადის. ქართული ოცნება კი აცხადებს, რომ აქტივისტი იმ ოპოზიციის სახეა, რომელიც ყველა გზით ცდილობს პროცესების რადიკალიზაციას ქვეყანაში. არაეთიკური რეპლიკის ავტორმა სოციალურ ქსელში დღეს Facebook სტატუსი დაწერა. ელენე ბერიკაშვილი ბოდიშის ნაცვლად პოლიტიკოს კვლავ სიტყვიერ შეურაცხყოფას აყენებს. წერს, რომ ის არარაობაა და მის მიმართ მორალი არ აქვს. მე მხოლოდ ის მაინტერესებს, რა მიზნით გაღელვებთ ოდიშარიასთვის მიძახებული ფრაზა ონკოპაციენტებისთვის მტკივნეული თემაა თუ ბექუნასთვის მაგის თქმა ამორალურია. ვერ ვიტყვი, რომ გამიხარდება მისი სიკვდილი. ის ჩემთვის უბრალოდ არარაობაა და მის მიმართ არანაირი მორალი არ გამაჩნია. ოპოზიციონერი აქტივისტი, რომელმაც მელიქიშვილის გამზირზე საპროტესტო აქციის დროს ბექა ოდიშარიას ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა, ბავშვთა ფსიქოლოგია. დემონსტრანტების აგრესიულ მოქმედებებზე და მათ არაეთიკურ გამონათქვამებზე დღეს კომენტარი პრემიერ-მინისტრმა გააკეთა. ირაკლი კობახიძე თვლის, რომ ტრაგიკულია, როცა მსგავსი რეპლიკის ავტორს ბავშვებთან მუშაობის უფლება აქვს. პირველ რიგში ტრაგიკულია ეს, რომ ასეთ ადამიანს ბავშვებთან აქვს შეხება, მით უმეტეს როგორც ფსიქოლოგს, შესაბამის დარგის წარმომადგენლები უნდა დაინტერესდნენ ალბათ ამ ყველაფრით და ზოგადად რა თქმა უნდა, ასეთი ფრაზები, ასეთი ქმედებები აჩვენებს ძალიანად იმ ადამიანების სახეს, რომლებიც მელიქიშვილის გამზირზე ატარებდნენ აქციას. ეს არის რადიკალური ოპოზიციის ტრაგიკული მდგომარეობა, ხო? ესენი არიან ნაცი ტიტუშკები, ნაცი აქტივისტები, ნაცი ორკები, სხვანაირად არ შეიძლება მათ ასე ვთქვათ სახელი დავარქვათ. ჩვენ მზად ვართ მათ ხელი გაუწოდოთ, თუ შესაძლებელია მათი დახმარება ამ მდგომარეობიდან გამოყვანის კუთხით. ოპოზიციონერი აქტივისტის ქმედება მიუღებელია ოპოზიციისთვისაც. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ჯანმრთელობის მდგომარეობით манипуლირება რადიკალიზმის გამოვლინებაა. ნებისმიერი შეურაცხყოფა, მათ შორის ჯანმრთელობაზე აპელირებით, ჩემთვის არ არის რა თქმა უნდა მისაღები. ადამიანები, მით უმეტეს უნაკლოები არა ვართ, ადამიანების შეცდომას ვუშვებთ. თავარი ის კი არ არის, რა შეცდომა დაუშვა. თავარი ის არის, მე ამაზე როგორი რეაგირებს. მიუღებელია ოპონენტების მხრიდან კიდევ უფრო მეტი მცდელობა რადიკალიზაციის და განსაკუთრებით ადამიანის ჯანმრთელობით манипуლირება. წითელი ხაზების და მორალური საზღვრების არარსებობა. მმართველ გუნდში ამბობენ, რომ ოპოზიციონერი აქტივისტის ქმედება მთელი ოპოზიციური სპექტრის ლუსტრაციაა. ქართულ ოცნებაში დარწმუნებული არიან, რომ მათი ოპონენტების ერთადერთი მიზანი ნებისმიერ ფასად ქვეყანაში რადიკალური პროცესების განვითარებაა. ასეთი ადამიანები ზოგადად უნდა გავარიდოთ საზოგადოებას. მით უმეტეს, როდესაც საუბარია ბავშვებზე, ამ შინაარსის მქონე ადამიანს კონდეს შეხება ბავშვებთან, ჩვენ შვილებთან და მომავალ თაობებთან წარმოუდგენელია. ერთადერთი ლოგიკური, ასე ვთქვათ, მოცემულობა იქნებოდა, რომ კაფიო და რაღაცა გულახდელი ბოდიში მოგვესმინა. ამისგან განსხვავებით ჩვენ გვესმის და ვკითხულობთ ისეთ წინადადებებს და ფრაზებს ამ პიროვნებისგან, რომელიც პირიქით აღრმავებს იმ ამორალობას, რაც მან ჩაიდინა, მით უმეტეს ის ბავშვთა ფსიქოლოგი ყოფილა. ლიბერალური ფაშიზმის სადამდე შეუძლია დაიყვანოს ადამიანი, სადამდე შეიძლება დაეშვას ადამიანი აი ამ სტარ ანტურაჟში, რასაც ეს ლიბერალური ფაშიზმი ქვია. ხო, კიდევ ერთი კარგი დადასტურებაა.
საპროტესტო აქციის მონაწილე ჯანმრთელობასთან დაკავშირებული არაეთიკური გამონათქვამებით ბექა ოდიშარიას მელიქიშვილის გამზირზე დაესხა თავს, როდესაც პოლიტიკოსი საარჩევნო შტაბის გახსნის ღონისძიებას ტოვებდა. 80 მილიონი დოლარის ინვესტიცია 400-ზე მეტი დასაქმებული და წელიწადში 400,000 ტონა არმატურა ზესტაფონში კომპანია ჯორჯია მეტალის ქარხანა ოფიციალურად გაიხსნა. მეტალურგიული საწარმო ქართული ინვესტიციისთაა აშენებული და წარმადობით ქვეყნის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ინდუსტრიული ობიექტია. ქარხნის გახსნის ღონისძიებას დღეს დაესწრო პრემიერ-მინისტრიც, რომელმაც ასევე ისაუბრა იმ ამბიციურ გეგმებზე, რომელიც ევროკავშირის სტანდარტების მიხედვით აშენებულ ჯორჯია მეტალს აქვს დასახული. თანამედროვე ტექნოლოგიებითა და მაღალი ხარისხის დანადგარებით აღჭურვილი მეტალურგიული საწარმო, რომელიც სამშენებლო არმატურას აწარმოებს. ზესტაფონის მუნიციპალიტეტის სოფელ არგვეთაში ახალი საწარმო გაიხსნა. ჯორჯია მეტალი წლიურად 400,000 ტონა პროდუქციას გამოიმუშავებს, რაც ქარხანას ქვეყნის მასშტაბით ერთ-ერთ მთავარ ინდუსტრიულ ობიექტად აქცევს. საწარმოს გახსნის ღონისძიებაზე პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ ჯორჯია მეტალი წარმატებული ქართული ინვესტიციის ნათელი მაგალითია. ქარხნის მასშტაბი მართლაც შთამბეჭდავია, ჩვენ დღეს გქონდა ქარხნის დათვალიერების შესაძლებლობა, მისი წლიური წარმატება არის 400,000 ტონა არმატურა, რაც მას უკვე აქცევს ქვეყნის ერთ-ერთ უმსხვილეს ინდუსტრიულ ობიექტად. ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანია ამ პროექტის სოციალური განზომილება. დღეს აქ 400-ზე მეტი ადამიანია დასაქმებული, საიდანაც 90%-ზე მეტი არის ადგილობრივი ზესტაფონის მკვიდრი. გაფართოების შემდეგ ეს რიცხვი 1000-მდე გაიზრდება. ახალი სამუშაო ადგილების შექმნა, ადამიანური კაპიტალის გაძლიერება, ინფრასტრუქტურული განვითარება, ახალ შესაძლებლობებს და მნიშვნელოვან სტიმულს შექმნის რეგიონის სოციალური და ეკონომიკური გაძლიერებისთვის. საწარმო მზად არის დააკმაყოფილოს როგორც შიდა ბაზრის მოთხოვნები, ასევე კონკურენტუნარიანი იყოს საერთაშორისო ბაზარზეც. სრული დატვირთვით ამუშავების შემდეგ ქვეყანაში არმატურის იმპორტის საჭიროება თითქმის განულდება. მაღალია ასევე საექსპორტო პოტენციალიც. ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური პოლიტიკა ჩვენი მთავრობისთვის პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით მიმართულია განვითარებული ქვეყნების რიგში საქართველოს შესაყვანად კეთილდღეობის და დოვლათის ზრდისკენ. საწარმოში დღევანდელი დღის მდგომარეობით დასაქმებულია 400-ზე მეტი ადამიანი, ინვესტიციის მოცულობამ გადააჭარბა 80 მილიონ დოლარს და რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, საწარმოს ყოველწლიური წარმატება 400,000 ტონა სამშენებლო მასალას გადააჭარბებს. სწორედ ეს არის ის მოცულობა, რომელიც დაემატება ჩვენს შიდა ქართულ სამომხმარებლო ბაზარს და სწორედ ეს არის ასევე ის მოცულობა, რომლითაც შემცირდება ჩვენ ქვეყანაში იმპორტის საჭიროება. საწარმოს გახსნის ღონისძიებაზე ხაზგასმით აღინიშნა, რომ საქართველოს მთავრობის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი კერძო ინვესტიციების ხელშეწყობა, საექსპორტო ბაზრების დივერსიფიცირება და ახალი სამუშაო ადგილების შექმნა, რაც არა მხოლოდ კონკრეტული საწარმოს, არამედ მთელი რეგიონის სოციალური და ეკონომიკური განვითარების პროცესს შეუწყობს ხელს. არც ერთი ადგილობრივი თუ უცხოელი ინვესტორი არ დააბანდებს ინვესტიციას არაპროგნოზირებად ქვეყანაში. დღევანდელი შედეგის მიღწევის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანი ფაქტორი იყო რწმენა იმისა, რომ ქვეყანა სწორი გზით ვითარდება და ხელისუფლება უზრუნველყოფს ინვესტორებისთვის მეგობრულ და ჯანსაღ გარემოს, მშვიდობას და სტაბილურობას. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი ხორციელდება დღეს. პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია რეგიონის განვითარებისთვის და ქვეყნის ეკონომიკისთვის. ამ პროექტის საშუალებით შეიქმნა ასობით სამუშაო ადგილი და ძალიან მიხარია, რომ დღეს ამ ყველაფრის მონაწილე ვარ და მინდა წარმატებები უსურვო. პრემიერ-მინისტრმა დღეს ზესტაფონში განათლების მინისტრთან ერთად ახლად რეაბილიტირებული ნომერ მეორე საჯარო სკოლაც მოინახულა. 1200 მოსწავლეზე გათვლილ სკოლას აქვს როგორც შიდა სპორტული დარბაზი, ასევე გარე მოედანი, ბიბლიოთეკა, რესურს ოთახი, სააქტო დარბაზი, საკონფერენციო აუდიტორია, ექიმის კაბინეტი, ტექნოლოგიური და საბუნებისმეტყველო ლაბორატორიები. შენობაში დამონტაჟებულია გათბობის, წყალმომარაგების, ხანძარსაწინააღმდეგო და ვიდეო უსაფრთხოების სისტემები. სკოლა ადაპტირებულია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის. 1200 მოსწავლეზე მოწყობილი არის, განახლებული არის და მზად არის ინფრასტრუქტურა იმისთვის, რომ მათ ჰქონდეთ ჯანსაღი და უმაღლესი სტანდარტის გარემო იმისთვის, რომ მათთვის საგანმანათლებლო სივრცეები მაქსიმალურად ხელმისაწვდომი იყოს და მაქსიმალურად ჰქონდეთ შესაძლებლობა დაეუფლონ ცოდნას და მიიღონ ის აღზრდა, რომელიც მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის შემდგომი განვითარებისთვის. სასწავლო დაწესებულების სარეაბილიტაციო სამუშაოებისთვის 9,162,850 ლარი დაიხარჯა.
მესტია ყაზბეგი წალენჯიხა კიდევ სამი ქალაქი, რომელიც 4 ოქტომბრის თვითმმართველობის არჩევნებისთვის ემზადება. მესტიაში კენჭს მოქმედი მერი კაპიტონ ჟორჟოლიანი იყრის, რომლის მთავარი დაპირება უწყვეტი წყალმომარაგება მუნიციპალიტეტის სოფლებში. წალენჯიხაში კი მერობისთვის პროფესიით ეკონომისტი გუბა საჯაია ემზადება, რომელიც ამბობს, რომ ყველა პროექტს მოსახლეობასთან შედარებით განახორციელებს. რაც შეეხება ყაზბეგს, იქ ქართულ ოცნებას კანდიდატ კობა გელაძე ყავს, რომელიც აქცენტს მასშტაბური საგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობაზე აკეთებს. სკოლამდელი აღზრდის დაწესებულების კეთილმოწყობა, სკოლების კეთილმოწყობა, გზების კეთილმოწყობა, წყალი და წყალნაირება. მესტიის მოქმედი მერი დაწყებული პროგრამების დასრულებაზე მუშაობს და პარალელურად ახალ პროექტებსაც აანონსებს. კაპიტონ ჟორჟოლიანის მერობის პერიოდში აშენდა 12 საბავშვო ბაღი, 2 ახალი სკოლა. დასრულების ეტაპზეა 40 კილომეტრიანი გზის რეაბილიტაცია. მომდევნო 4 წლის გეგმაშია მუნიციპალიტეტის ყველა სოფლის წყალმომარაგებით უზრუნველყოფაც. ამბობს, რომ წლების გამოცდილება აძლევს იმის საშუალებას, რომ მოსახლეობის საჭიროებებზე მომავალშიც ეფექტურად იმუშაოს. წლების გამოცდილებაა დაგროვილი. არა მარტო ჩემში, არამედ ჩემ გუნდში მთლიანობაში ვისთანაც ერთად მუშაობ და ვაკეთებ. არ შეიძლება შუა გზაში რაღაცა მივატოვოთ და მე რაღაცა ეს გაფუჭდეს და არ გამოვა სხვანაირად. საძირკველი კარგად უნდა ჩავყავოთ ყველამ, რომ აქ მოსახლეობამ განვითარება სწრაფად დაიწყოს. მოქმედი მერი ძირითად აქცენტს გაზრდილ ტურისტულ ნაკადზე აკეთებს. ამბობს, რომ ზამთრის კურორტების განვითარება მისი საქმიანობის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება იქნება. ტურისტული მიმართულებით 2014 წლიდან დღემდე დაახლოებით 150 მილიონია დახარჯული. ეს პირდაპირ არის ზამთრის კურორტების განვითარებისაკენ. ეს შეეხება თეთნუდის მთის განვითარებას, სადაც დაახლოებით 180 მილიონამდეა დახარჯული და 4 ახალი საბაგირო მოწყობილი და აქეთ პლუს მესტია აწვალი ზრუდის დამაკავშირებელი გზა, სადაც სუპერთანამედროვე საბაგირო გზა მოეწყო. მისი მერობის პერიოდში შეიქმნა თვითმმართველობის ორგანიზაციაც. ახალგაზრდები ადგილზე სხვადასხვა მიმართულებით მუშაობენ. ძირითადი ინტერესის საგანი თანამედროვე ტექნოლოგიებია. ჩვენი ორგანიზაციის მიზანი არის ახალგაზრდულ სფეროში სხვადასხვა ტიპის საგანმანათლებლო კულტურული პროექტების გაკეთება. ჩვენ გვინდა რომ მოსწავლე ახალგაზრდებს ჰქონდეთ წვდომა როგორც თანამედროვე ტექნოლოგიებთან, ისე ბევრ სხვა შესაძლებლობასთან. წალენჯიხის მერობისთვის გუბა საჯაია ემზადება. პროფესიით ეკონომისტია. ამბობს, რომ წლების გამოცდილებას ახლა მუნიციპალიტეტის თვითმმართველობაში გამოიყენებს. მოსახლეობას ყოველდღიურად ხვდება, ისმეს მათ საჭიროებებს და პრობლემების ერთობლივ მოგვარებას პირდება. ადგილობრივი მოსახლეობის ჩართულობით და მათი ინტერესების გათვალისწინებით ჩვენ ნამდვილად მივაღწევთ საუკეთესო შედეგებს და წალენჯიხა გახდება უწყვეტი განვითარების ცენტრი. გზის რეაბილიტაცია და სასმელი წყლის პრობლემები ეს ადგილზე მთავარი გამოწვევაა. გუბა საჯაია ამბობს, რომ მისი არჩევის შემთხვევაში სწორედ ეს იქნება საქმიანობის მთავარი მიმართულება. ცენტრალურ ხელისუფლებასთან მჭიდრო თანამშრომლობით. ჩვენი პრიორიტეტი იქნება მოსახლეობის კეთილდღეობაზე ზრუნვა. პირველ რიგში მოსაწესრიგებელია შიდა საუბნო გზები, სავალალო უმძიმესი ვითარება უმეტეს მუნიციპალიტეტებში და სასმელი წყლის პრობლემა. ყაზბეგის მერობის კანდიდატი ქვეშეთი კობის პროექტზე დაწყების დღიდან მუშაობს. ადგილზე დაგეგმილია 23 კილომეტრიანი სიგრძის ორზოლიანი გზის, 5 ხიდისა და გვირაბის მშენებლობა. ახლა ხდება ჰიდროიზოლირება, ბეტონის მოსყვა და მერე მოპირკეთება, რომ შემდგომი სამუშაოები გაგრძელდეს აქტიურ ფაზაში. ახალგაზრდებში ჯანსაღი ცხოვრების წესის დანერგვა კობა გელაძის ერთ-ერთი პრიორიტეტი იქნება. ადგილზე დაგეგმილია ახალი სტადიონების და სპორტული სივრცეების მშენებლობა. დაწყებულია ცენტრალური სკვერის მოწყობაც. მერობის კანდიდატი ამბობს, რომ მომავალში ყაზბეგის ტურისტული პოტენციალის მაქსიმალურ გამოყენებას გეგმავს. სამომავლო ჩვენი გეგმა არის, რომ ყაზბეგის მუნიციპალიტეტი, რომელიც უკვე არის ტურისტებისთვის ერთ-ერთი ყველაზე მიმზიდველი მხარე, გახდეს კიდევ უფრო მიმზიდველი, ჩამოვიდეს უფრო მეტი ტურისტი, ჯანსაღი ცხოვრების სტილის დამკვიდრებისთვის ჩვენ გვექნება მრავალი სხვადასხვა პროექტი. მმართველმა გუნდმა მერობის 63 კანდიდატი წარადგინა. თითოეული მათგანი 4 ოქტომბერს საკუთარ მუნიციპალიტეტში გამარჯვებისთვის ემზადება. კახეთისა და ქართლის მარნები ღვინის სამშობლოში ქართული ღვინის 8000 წლიანი ისტორიას ამჯერად ავსტრალიელი, სინგაპურელი და ჰონკონგელი მეღვინეები ეცნობიან. უნიკალური ვაზის ჯიშებისგან დაწურული ღვინის დეგუსტაცია ქართული სუფრის თანხლებით გაიმართა. უცხოელი სტუმრების განსაკუთრებული ინტერესის ობიექტი კი ქვევრის ღვინის დაყენების ტექნოლოგიაა. სომელიებისა და მეღვინეების საქართველოში მოწვევის მთავარი მიზანი ამერიკის, ევროპის და სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიის ბაზრებზე ქართული ღვინის მაქსიმალური პოპულარიზაციაა.
ყოველთვის საინტერესოა საქართველოში ყოფნა და განსხვავებული ღვინოების დაგემოვნება. ღვინის 8000 წლიანი ისტორია, უძველესი ტრადიციები და თანამედროვე მეღვინეობის ტექნოლოგიები. სწორედ ამ გამოცდილების გასაცნობად ქვეყანას სინგაპურიდან, ავსტრალიიდან და ჰონკონგიდან ღვინის სპეციალისტები ესტუმნენ. ეს არის შესანიშნავი შესაძლებლობა ვაჩვენოთ იმ ადამიანებს ეს ყველაფერი, ვინც აზიაში ქართული ღვინოების გაყიდვით არის დაკავებული. ეს არ არის მხოლოდ ღვინო, აქ ხალხიც და ადგილობრივებიც განსაკუთრებულია. ყოველთვის საინტერესოა აქ ყოფნა, განსხვავებული ღვინოების დაგემოვნება, მოგზაურობა, ადამიანების გაცნობა და რა თქმა უნდა, მშვენიერი თბილისითა და კახეთით ტკბობა. სომელიეები ქართლში და კახეთში ქვევრის ღვინის დაყენების ტრადიციასა და თანამედროვე ტექნოლოგიებს გაეცნენ. დეგუსტაცია გაიმართა თბილისშიც, სადაც ღვინის მწარმოებელმა კომპანიებმა სხვადასხვა დასახელების პროდუქტი წარმოადგინეს. უმასპინძლეთ ღვინის პროფესიონალების ჯგუფს აზიიდან, მოსუსტუმრებს ჩაუტარეთ კულინარული მასტერკლასები და პროფესიონალური ღვინის დეგუსტაცია. დეგუსტაციის დროს წარმოუდგინეთ როგორც კლასიკური ტექნოლოგიით დამზადებული ღვინოები, ასევე ქართული ტრადიციული მეთოდით დამზადებული ქვევრის ღვინოები. ამ ვიზიტმა კიდევ ერთხელ გამიმყარა რწმენა იმაში, თუ რამდენად მჭიდროდ არის დაკავშირებული ქართული კულტურა, ღვინო, საკვები და საზოგადოება ერთმანეთთან. როგორც სომელიესთვის, ვინც მომხმარებლებთან მაგიდასთან დგას და ესაუბრება, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შეგეძლოს ამ ისტორიის გადმოცემა. ეს ჩემთვის განსაკუთრებულად შთამბეჭდავია. ტური ღვინის ეროვნული სააგენტოს ფინანსური მხარდაჭერით და საერთაშორისო მარკეტინგული კომპანიის Mayburg Wine Media's ორგანიზებით განხორციელდა. ძალიან მნიშვნელოვანია ის ეფექტი და ის შთაბეჭდილებები, რასაც ჩვენი სტუმრები აქ განიცდიან და შემდგომში უკვე ცდილობენ გააცნონ ეს ყველაფერი ქართული ღვინის მომხმარებელს და ზოგადად ღვინის მომხმარებელს თავიანთ ქვეყნებში. სააგენტოში აცხადებენ, რომ სარეკლამო მარკეტინგულ კამპანიებს ამერიკის, ევროპის და სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიის ბაზრებზე აქტიურად ახორციელებენ. სამომავლოდ კი ქვეყანას სპეციალისტების არაერთი ჯგუფი ეწევა. და ბოლოს დღეიდან რუსთავი კიდევ ერთ ახალ პროექტს იწყებს, რომლის ავტორი და წამყვანი რეზო ჭეჭინაძე იქნება. ისტორია დეტალებში ასე ქვია გადაცემას, რომელიც დღეიდან ყოველ პარასკევს კურიერის დასრულების შემდეგ გავაეთერში და რომელიც საქართველოს დამოუკიდებლობის 34 წლის განმავლობაში მომხდარი მნიშვნელოვანი მოვლენების შესახებ მოუყვება მაყურებელს. დღევანდელი გადაცემა კი 2008 წლის რუსეთს საქართველოს ომს დაეთმობა, უფრო კონკრეტულად კი იმას, თუ რატომ დარჩა მიტოვებული ცეცხლის წინახაზე მყოფი მშვიდობიანი მოსახლეობა, რა გეგმით მოქმედებდნენ სამხედროები და როგორ მოახერხა საპატრიარქომ მიტოვებული ცხედრების გამოტანა. ამ და ბევრ საინტერესო დეტალებზე დღევანდელ გადაცემაში რეზო ჭიჭინაძე თავის სტუმრებთან ერთად ისაუბრებს. ასეთი იყო დღევანდელი დღე 5 სექტემბერი და კურიერი 9 საათზე. რამდენიმე წუთში რუსთავი 2 ეთერს, როგორც უკვე გითხარით, რეზო ჭიჭინაძის ისტორია დეტალებში განაგრძობს. ჩვენ კი დღეს ამ თვასრულებთ მუშაობას და ორშაბათამდე გემშვიდობით. ნახვამდის. ნახვამდის.